ან პირდაპირ უნდა ავი, ხო? ომი. ომში ცხოვრობთ და ომზე არის ყველაფერი შექმნილი, რაც კი ოდეს მეკაცობრიობას შეუქმნია. ფილმით უნდა დავიწყო. პირველი ასოციაცია მქონდა, არც თუ ისე ახალი ფილმია, ესე ქვია Flowers of War. ძალიან ძალიან კარგად არის ნაჩვენები ომის სიმახინჯე და სიცივე და სიცარიელე და სიკვდილი. რაღაც ფანტასტიკური მუსიკაა მთელ ფილმში და არის ძალიან ლამაზი ფილმი და არის ერთდროულად ძალიან ნაცრისფერი და ცივი და მომაკვდინებელი და ამავდროულად არის ძალიან ფერადი სიცოცხლით, სიყვარულით და მუსიკით და მშვენიერებით სავსე და თუ იმეს ნანახი არ გაქვთ ნამდვილად გირჩევთ. აი, შემდეგი არის წიგნი. ხო, ну, ბევრი წიგნია კლასიკის ჟანრი დანაცვლებზე, თუმცა ჩემი პირველი ასოციაცია და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ამ ჩემი ცხოვრების ამ ეტაპზე რაც მახსენდება არის ძალიან აქტუალური ტექსტი დემეტრის დემეტრიადისის უკვდები როგორც ქვეყანა. ხა პირველი ეს იმიტომ გამახსენდა რომ ჩვენთან თეატრშუასობას შედის თეატრში დავდგით ეს სპექტაკლი და ვთამაშობ ამ სპექტაკლში და გუშინ მქონდა ეს სპექტაკლი და მართლა იმდანაც ჩემთვის პირადად ჩემი კარიერისთვის და როგორც ადამიანისთვის ძალიან გადამწყვეტი პროექტი არის ეს და მთლიანად მოცული ვარ ამით იმიტომ რომ ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტია რა ეს არის ტექსტი რომელიც ლაპარაკობს იმაზე თუ რას უშვება ომი და სასტიკი სისტემები ადამიანს. ქართულადაც არის ნათარგმნი და სრულიად ფანტასტიკური და ძალიან საინტერესო ტექსტია და ძალიან სულის შემძრელი და მძიმე სამავდროულად. აი ყოველ ჯერზე როცა ეს სპექტაკლი უნდა ვითამაშო ხოლმე დილიდან რაღაცნაირი შფოთვა მიტევს ხოლმე სულ, იმიტომ რომ ისეთ სიღრმეებზე და ისეთ ტკივილებზე და განცდებზე და შეგრძნებებზე და ფიქრებზე ამ ტექსტში საუბარი, რასაც ყველანი გაურბივართ. რისიც ყველაზე მეტად გვეშინია და საკუთარ თავსაც კი არ ვუტყდებით და ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტია. ეხლა მუსიკა. ომზე. იცი რა, ეხლა ესე ომზე არ არის, მაგრამ რატომღაც გამახსენდა ბილი ჰოლიდეის აქ ეგეთი სიმღერა Strange Fruit-ი, რომელიც არის ეს რაღაც ალეგორიული სიმღერა, რომ უცნაური ხილი კიდია ხეზე. და ეს სიმღერა არის დაწერილი ფერადკანიან ადამიანებს, თეთრკანიან ადამიანები ხეზე რომ კიდებდნენ, გვამებზე მაგ საუბარი და შეიძლება ესე უშუალო პოლიტიკური ომი არ ყოფილა, მაგრამ მე მგონია რომ დღესაც კი არის ეს პრობლემა, ეს არის ადამიანის ომი ტვინში, რომელიც ხდება ძალაუფლების სურვილი და ჩაგვრის სურვილი და არ ვიცი რატომღაც ეს სიმღერა მომგონდა ესე ძალიან სევდიანი, მტკივნეული და თან ძალიან კარგი სიმღერა ბილი ჰოლიდეის. In the southern breeze strange fruit hanging from the strange fruit. We are with ეკანიავეს ჩემი შვილი კი უსმენს და მას მენინობს, მაგრამ ეგრე კარგად არ ვიცი.